ახალგაზრდის სატრანსპორტო პოლიტიკა დედაქალაქის მოქმედმა მერმა და მერობის კანდიდატმა საზოგადოებას მომავალი 4 წლის სტრატეგია წარუდგინა. პრიორიტეტი კვლავ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებაა. Კალაძის გამარჯვების შემთხვევაში დედაქალაქში ჭკვიანი სატრანსპორტო სისტემა 2022 წლიდან დაინერგება. მიზანი გზებზე უსაფრთხოების დაცვა, საცობების და მგზავრობის დროის შემცირებაა. Კიდევ რა სიახლეებს გეგმავს ქართული ოსნების კანდიდატი გამარჯვების შემთხვევაში, ნუცა ტრაპაიძის რეპორტაჟში ნახავთ. Mali Tbilisi-ის ქუჩებში კიდევ გამოჩნდება ახალი თანამედროვე სტანდარტების ავტობუსები. 380 ერთეული დედაქალაქის მერიას უკვე შეკვეთილი აქვს. Მათგან 218 მეტრიანი 180 კი 8 მეტრიანი იქნება, რაც ნიშნავს, რომ კახაკალაძისთვის ერთ-ერთ მთავარ მიმართულებად კვლავ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება რჩება. Მომავალი 4 წლის სატრანსპორტო პოლიტიკის პრეზენტაციაზე თბილისის მერმა პირდაპირ თქვა, რომ მისი მიზანია მოქალაქეები ავტომობილებიდან მუნიციპალურ ტრანსპორტში გადასხდნენ. Საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა გახდეს ყველაზე კომფორტული. Ყველასათვის ხელმისაწვდომი ყველა რაიონში, ყველა უბანში, ყველა ქუჩაზე. Სამწუხაროდ ჯერ კიდევ გვაქვს ისეთი ქუჩები, სადაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი საერთოდ არ მოძრაობს. Გვაქვს ისეთი ქუჩები, სადაც ლოდინის დრო 30-40 წუთია, რაც ძალიან ცუდია და ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკის ფარგლებში გვინდა 7 წუთამდე დავიყვანოთ მოსდის დრო. Წლის ბოლომდე სრულად განახლდება მიკროავტობუსების ავტოპარკი, ანუ მალე დედაქალაქში აღარ იქნება ამორტიზებული ყვითელი სამარშრუტო ტაქსები. Თბილისში რთული მოძრაობის განმუხტვის მიზნით ამუშავდება ჭკვიანი სატრანსპორტო სისტემა, რომელიც ტრანსპორტის ნაკადების სწორ მართვას უზრუნველყოფს. Ეს არის მოწყობილობების კომპლექსი, რომელიც დამონტაჟებულია შუქნიშნებზე, თვითონ ჭკვიანი შუქნიშნებიც, ასევე მონაცემთა ბაზა და რამდენიმე მოდული, რომელიც ჩატვირთული არის ამ სისტემაში და ახდენენ მონაცემების შესწავლას, დამუშავებას და პრობლემური კვანძების გამოვლენას და გადაწყვეტების შემუშავებას. Ეს გააუმჯობესებს გზებზე უსაფრთხოებას, მგზავრობის დროში ამცირებს და განტვირთავს ქალაქს საცობებისგან. Მომდევნო 2 წლის განმავლობაში მეტროს 40 ახალი ვაგონი დაემატება, კაპიტალურად შეკეთდება 52. 60 მილიონი ევრო დაიხარჯება სადგურების რეაბილიტაციაზე. Ამას გარდა დედაქალაქში დამატებით გაჩნდება 10 ახალი სატრანსპორტო დერეფანი, სადაც ავტობუსის ზოლები დაიხაზება. დედაქალაქს დაემატება 315 კილომეტრამდე ველობილიკები, რაც ნიშნავს, რომ გაკეთდება ერთიანი ველოქსელი. Ასევე გაგრძელდება ტაქსების რეფორმაც. Მნიშვნელოვანი ამ რეფორმებში ის არის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება გახდეს უფრო უსაფრთხო, კომფორტული და სწრაფი. ამისთვის იმ 10 დერეფნის გამოყოფა, რომელიც ქალაქს ექნება და რომელიც დაიტვირთება, მნიშვნელოვნად გააზრდის ადამიანების ჩვეულებრივი მოქალაქეების მიერ მოხმარება საზოგადოებრივი ტრანსპორტის, ბუნებრივი შეამცირებს საცობებსაც. Თბილისის მომდევნო წლებში დაემატება 2 ახალი საბაგირო დერეფანი, ისანი მეტრომშენი ვაზისუბანი და სარაჯიშვილი ზღვისუბანი. Დასრულდება მთაწმინდის საბაგიროს სამშენებლო სამუშაოებიც. Უახლოეს მომავალში დედაქალაქში ვადიანი სამგზავრო აბონიმენტის სისტემაც ამუშავდება.